ჩქა. You must come and see this. ეკატერინე ჩქარეული. ა ეკატერინე ჩქარეული. სიმღერა არის ალადინიდან, პრინც ალი, ეს არის ალადინზე. პრინც ალი, ფანტაზი ალი აბავა. ჩემი მეწყვილი არის მარიკო ეფრალიძე. აი ესე მაჩვენე სახით რა. ასე თვალებით აკრიფე რა. ძალიან ლამაზია, საყვარელი და დიდ ენერგიას მაძლევს. კატო, კატო არის საოცარი გოგო, უნიჭიერესი. ნამდვილად აქვს ის თვისებები, რაც ჭირდება ადამიანს, რომელიც თქას სცენაზე, რომელიც მღერის. ერთი მომენტი რომ მოდის თვალებში რომ ნაუყუროთ ერთმანეთს. აი ისეთი ლურჯი თვალები აქვს და ისეთი ლამაზი თვალები, რომ თითქოს ზღვაში ვიძირები. ისე მინდა ეხა კატოს ადგილას ვიყო და აი ეს რეპეტიციები, აი ეს ცოტა კეპლები. ნახე, კატო, ბევრჯერ გავაკეთოთ ეხლა რომ საერთოდ თქვენი კოლაბორაცია მოხდეს კარგად, ხო? იგრძნოთ ერთმანეთს. მიხვდიდე, ხო? მიდი. აბა წავიდა. აი ეს შენიშვნები, აი ეს მისი განვითარების და მისი ძალიან კარგი გზისთვის, რომ აი ემზადება ამ ყველაფრისთვის, აი ეს პერიოდია და აი დიდი სიამოვნებით გაუცვლიდი ადგილს, ვიქნებოდი აქ. Definitely. სამუშაო პროცესი არ არის მარტივი. აი ეს ნოიყოს ძალიან ზუსტად. კიდევ ერთი He's gonna do. ჩაოლებრიოდ გააკეთე, მიდი. He's gonna he. აი მე სამრიე ხა. He's gonna do. წავიდა. He's got a zoo. დიდი ხანია რაც მუშაობთ ამ სიმღერაზე. და კიდე ძალიან გამიხარდა რომ რანინამ მომიწვია იმ შემოქმედებით მათ ჯგუფმა მომიყვანა და რაღაც მაქვს ის საშუალება რომ აი ეს ერთი პატარა მონაკვეთი აი ამ ერთი პატარა ეპიზოდი აი ამ რანინასი მე თვითონ გავალამაზო და ჩემი წვლილი შევიტანო და მადლობა თქვენ ამისთვის. კაი გოგოები ხარ. კაი გრა დარბაზი.